თბილისის მერია ჩუღურეთის რაიონში ხუდადოვის ტყის აღდგენა განახლებასა და ტყეპარკის მოწყობას იწყებს. ტერიტორიაზე დაგეგმილია 4000-ზე მეტი ძირი მწვანე ენერგიის დარგვა და სარწყავი სისტემის მოწყობა. ნინ ჩუბინძე გიამბობთ. ძველი ტყის ახალი სიცოცხლე ხუდადოვის ტყეპარკის განახლების კონცეფცია უკვე შემუშავებულია და გეგმის მიხედვით აღდგენა რამდენიმე წლის განმავლობაში გაგრძელდება. მასშტაბურ გეგმაზე თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა ურბანისტებთან და სტუდენტებთან ერთად იმუშავა. მის გარშემო საკმაოდ ბევრი უბანია განთავსებული, ნაძალადევის რაიონი, კუკია, სვანეთის უბანი და დაახლოებით 9 მილიონ ადამიანამდე მოიხმარს. შემდგომ შოდესაც დამთავრდება ეს პარკი. ტერიტორია მოიცავს რამდენიმე სხვადასხვა ფუნქციურ ზონას. ეს ზონები იქნება გასართობი ზონა, რომელშიც შევა საბავშვო სივრცეები, სპორტული სივრცეები, სპორტული ზონა იქნება სხვადასხვა მოედნებით. თბილისის ფილტობად წოდებული ხუდადოვის ტყე, რომელიც 100 ჰექტარზეა გაშენებული, თბილისის ერთ-ერთ მთავარ და მნიშვნელოვან მწვანე ზონას წარმოადგენს. აქ ხელოვნურად გაშენებულ ტერიტორიაზე 58% ფიჭვის ნარგავებით დაფარულია. პროექტის ავტორები სხვადასხვა სივრცის მოწყობასთან ერთად მწვანე საფარის კიდევ უფრო გაზრდას გეგმავენ, რისთვისაც 14000-ზე მეტი ხე დაირგვება. სამი შემოსვლა აქვს ძირითადად ამ პარკს. ეს პარკი განიხილება თბილისის გენერალური გეგმითაც, თითქმის თათბინდის პარკის ტოლი ტერიტორიაა და გახლავთ უმნიშვნელოვანესი რეკრეაციული სივრცე მარცხენა სანაპიროზე. თბილისს არც აქვს ასე დიდი სივრცე საპარკო. კაფე, შადრევანი, სპორტული და საბავშვო მოედნები, ამფითეატრი, ავტოსადგომი, ჩოგბურთის მოედანი, ცხოველების სასეირნო სივრცე და ველობილიკები. პროექტის მიხედვით ეს ყველაფერი ტყეპარკის აღდგენის რამდენიმე ეტაპზე განხორციელდება. პირველ ეტაპზე კი თბილისის ბიუჯეტიდან ამისთვის 3.600.000 ლარი დაიხარჯება. 3-4 წელი დაჭირდება მთლიან მოწესრიგებას. პირველი ეტაპის სამუშაოები დაწყებულია, ეს არის ძირითადი ბილიკი, რომელიც კეთდება, გარდა ამისა მოეწყობა ხამის განათება, მთლიანად მოწესრიგებული იქნება, დაირგება ახალი ხელმცენარეები, ქვედა ზონაში გაჩნდება ატრაქციონები პატარებისთვის, სხვადასხვა სათამაშო სივრცეები. პროექტის მასშტაბურობიდან გამომდინარე ხუდადოვის ტყეპარკის აღდგენა განახლება რამდენიმე წლის განმავლობაში იგეგმება. საბოლოო ჯამში კი თბილისს კიდევ ერთი უდიდესი მრავალფუნქციური რეკრეაციული ზონა შეემატება.